ეძრა ჩამომიტანე, შილო ძროხა უნდა მოუწველო. დამთხოვენ ჩემო ნიკორა, ისეთ ბალახში წაგიყვან რო ჭაჭი დროზე არ დაგაგიანდეს. ჯერ ადრეა ბებო, ნიკორას და დროხას მე გავრეკავ საბალახს, იქიდან პირდაპირ მოკლეზე ჩავირგვენ სკოლაში. გეყოფა ბებო, გენაცვალოს გეყოფა. ამა გუშინდელი ვით უჭმელი არ გამექცე. ნუ გეშინია, ეგ არაფერს დაიკლებს. ნიკორა მთელი დღე ჭამისმეს რას აკეთებს. სამ ხი მიდი ნიკო გადი ჰა. ეჰ. ადა იგვიანო შილო. აა. ეჰო. ჰა, რუკა ბიჭო. როდის დავაჭიდოთ ხარები? ჩემი ნიკორა შენ ხარ წერეო ამიხობაკო. ერეო არა. როგორ არა? ამ ერთი კვირის წინ სულ ტალახებში აკოტრიალა. ეგერფერ მოუვიდა. აბა ეხლა დავაჭიდოთ. სკოლაში დამოგვიანდება მიხოპაპავდა. ხომ იცი რასაც მიზავს მერე დირექტორი? დამიყვანე ერთხელ იმ შენ სკოლაში და ისე აუჭრელო ამ დოკით გვერდებირო. სამშედი გაუმართი. საქონელს მე ვიხედა. ზადი შედა, ზადი. ქიმიას არ არის. სიცხე არ. სიცხეს მიცემთ მაგაშია.
არის ეს. გაიწერე. ეს ერთი შეიძლება პერანგი. Ovina biti ti. Rato margaci je skolis forma. Dedi kom ga mi vid hata agar kašta. Apcija uro modijak. Ati კოჭებში. Ჩადენელა არ დაარტყათორა. Მაგის მაგივრა ჩენ გაიროსგები. ვაიმე დედიკო! Წამოდი ხიხარა. Კი ერთი. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. შვიდი. რვა. ათი. Ვის შემდეგ ათია? ცხრა, პატრიკი. კიდევ ორი მომატე. აი, რე შენი ჩანთა და მოუსია კიდან. შობლის გარეში არ დაგინახო მოსული. შობლის გარეში არ დაგინახო მოსული. ასვალო შენი ბებო სულ ალიკვალი мама შენი რო ხარ ის ისე გრეხით ხითებდა როცა მაქსიქს კითხულობ რატენია ბებო ეგეთი დონ კიხოტ სანჩო სამბაუს წერია ბებო იცი რა გულადები არია მეტავ ერთი აქ მოვიდოდეს დონ კიხოტ და იმ ჩვენ დირექტორს მიბეგვავდეს ძალიან გაშინებს ბებო მაშინებს არა ისა мама შენსაც შენსავით უყარდა კითხვაში ერთი ისეთი წიგნი ქონდა ბედაღამ იმას შეხედე მე როგორ უფრთხილდებოდა ინტი ოი ცარანიკო შენი უბედური აი მოუკდეს დედა იმას მე რა უყო იმ წიგნს ბედა ხედე შენ დროთა იყო როცა ესეც როგორ უხდებოდა აი შვილო ეს არის мама შენი სახსოვრად შეგინახე აბა გამიგიქხე რა სტელია ლუკას ახარება რა არის ბებო შენი გახარება ჩემო ბიჭო შერო გაჩდი. мама შენ მაიჩემა. ამბიც ლუკა უნდა დავარქვა. ლუკა რო ერქმევა, კარგი ბიჭი იქნება. ყველსაც მაგრად გაეხარ. მოუკდეს დედა იმას. მე ცოცხალი უნდა ვიყოდა. შავ მიწაში უნდა იწვეს. აბარავ. აბარავ შენ ამ ჯამ დამწარ мама. რა ბებო
ადგა ხარმა მოახსენა მე დამიდია თავზედა
წამოდგნენ ანგელოზები, აკოცეს ორსავ თვალზე და ჩამოქნეს წყვილი სანთელი და აგრეს ორსავ რქაზე და წადი ხარო და იხარე სასა და ქვეყანაზე და ექვსი დღე კი იმუშავე მეშვიდე დაწეკ მხარზე და ვინც მეშვიდეს შენ შეგაბას რისხვა მიადგეს კარზე და ეხლა დაიძინოთ, ზოგინაც დაიძინოთ. ხალი გამოდიწინ. გახსენი ჩანსა. რა არის ეს? აქტიურო. ია. რა არის ეს? ეს შენ გეკითხები რა არის მეთქი ეს? Я потерцевлю. Საყოლბურო დადიხარ აქ. აფცეულო. ხუთი როზგია მას კოჭებში. გითხარი მაგრამ არ შევენ. ია ფარი წამონ. მეორე დაგარდა გინახო ყველი და პული და. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი, თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი, თექვსმეტი, ჩვიდმეტი, თვრამეტი, ცხრამეტი, ოცი, ოცდაერთი, ოცდაორი, ოცდასამი, ოცდაოთხი, ოცდახუთი, ოცდაექვსი, ოცდაშვიდი, ოცდარვა, ოცდაცხრა, ოცდაათი. დაარეგეთ ზარი. ეს მონა. ხომ შედას მოიყვან.
შენა გაგინდა. რატო გლაში არ ახარ? პატიცემულო. ეკიგნი мама ჩემი სახსო არია და ძალიან გთხოვთ მომეცით. აქედან დამეკარგეთ, რომ მე ვიცი რა სახსო ვარსაც მოგცემ. ხაბები შენი მოვიდეს აქ. დადე გლაში. ჩემი ბრალი არ ბებო, ჩემი. დაკ. მე არ უნდა გამომეჩინა ჯერ შენთვის ის ტიკ. რა ვიცოდი რომ შენთვის იმის საკითხვა შეიძლებოდა. ვიფიქრე, ბახს გავახარეთ მეთქი. ის კი არა, კიდევ ამ სკოლიდან გამოაგდებინე შენი თავი. რამდენივე ხვედრი. ძლივს მოულბე გული. ის მეთქი გამწარებული იყო. აბა მე რა შავი ქვა გამეგება. ან წიგნის. აი ჩემო ძმაო. გული. შამეტა. ბებო. ბებო. რა მოგივიდა ბებო? მოგეშინია ბებო. მოგეშინია. მე არაფერი მომივა. დავმოგენე. აი. ესრა მოგვიდა. ესრა. დაცალებივით და ბარბაცით. ნუ გეშინია ბებო. სანამ არ დაგაქორწინებ, არ მოგვდე. გამომაყენე ბებო. მომეხმარე შულო. მომეხმარე ბებო. აი ჩემო. აღარ მოგცემ თუ ბებო იმ წიგნსო? არა ბებო. დაივიწყე ბებო ის წიგნი. თორე იგი ისეთი გულქვა შეიძლება მართლა გამოგაგდო სკოლიდან. მერე ვერ აღამეშველებ. მეთქო მინა ბებო. შენი სიკეთე ვნახო. ისეთი კაცი მინდა გამოხვიდე ბებო. სადა ქვეყანა. შენ შემოგნათრათ. კენაც ვალოს შენი ბებო. აქ. ბებო რამ ხელა ყვეჭდიდადო? თანეს მაგარი ჩანს. ნახე თუ აქ დღომა სამთ ყველას არ დაუნტრიო ყვეჭდებს. დინეც ვანოზი ბებო. რამდენ დღეა დაჩახფუნდე ბებო? ეს იანი. ეს რამდენია? 27. 3-4 დღეა დარჩენილა. დაშუნებო ყვეჭდებს. ვარ მოგიტანია? შენ მაგის დარდი ნუგა. ყველაფერი მზათა. ამოშულო საფალი მოასუფთავთ. ყოველ შევინახო. ო ბებო. მე შულო.
ვიცი. ვერა აღმოშავდი რამდენი დღეა. აი, დედა დაგიმით. ლამაზია ბებო. ლამაზია ბებო. მამა შენსაც ეგრე უყვარდა ყვავილები. ოკუდეს დედ. ნახე რა მაქვს. ეს კვერცხია, ბატის. მარტო ერთი გაქვს, კიდე მაქვს სახში. ბავშვებო, მინდა გაგაფრთხილოთ. ხვალ აღდგომაა. დაორშავად, წითელი კვერცხები არ მოიტანოთ სკოლაში. თორემ ხომ იცით, რასაც გიზამთ დირექტორი. გასაგებია? დიახ, მასწავლებელ. დათხრებით. მინდა გაგიცხადო. რაში? ქათმის კვერცხებში. რამდენში? 10 კვერცხი მომიტანე. კარგი, ოღონდ სახლში გამოტანე. ბებოს რომ აჩვენე, ისე ვერ გამოვარდა. მაშინ 15 მომიტანე. დაიყო ბიჭო, ნახე რა ხელა. როცა მომიტან, მაშინ გაკარგი. დაშულო. ო, კარგია. მომეწოდე. აღარდა ბებუარა, საკმარისია. წინდა მისაები გეხმერთ ჩემბუკა. მადმოდა. კაპერზე შეხედი ლაშნო. აიტავილო ეხლა მე ამოვიღე. ამაიხეჩო, ამაიხე. რომ ველა მოუტარი კაპკე. ისიც ამაიხე.
Пожалуй, Халеби. Тем Христес мона да михедет. Ахла цитери Халеби да спобцанебула. Это было угорствами шекелебия. Мальчой нечанда. Чазвай. Патричамуло, патричамуло. Лука, субеши уде, скольфоль. Убегай, сыни. Апцеуро. Тех. Цады сапцхобала мумитане. Сади, токи му митане. Шехсене, шехсене. Окей, мама, тогда. А мы сидим с харшей. Мамети. Эхла арбенинет из Христес Мона. Умтрит кочепши. Арбенинет атани захет Христианка. Yeah.
დაგეკენე. შედიც ყველანი კლასებში. Thank you.
აი ბებო, აი. მოვიტანე ჩვენი წიგნი ბებო. არ დავკარგე ბებო. მამას უთხარ რომ არ დავკარგე. ისე მოვიტანე ბებო. აღარასოდეს აღარ დავკარგა ბებო. აღარასოდეს. როგორ მომენატრე ბებო. როგორ მომენატრე. როიცოდე ჩემო საყვარელო ბებო. ყველანი როგორ მენატრებით. ყველანი ბებო. ნიკორა. ჩემო ნიკორა. ნიკორა, ნიკორა. საიდან მოხვედი, ჩემო ნიკორა? როგორ მოხვედი? გამოეკეცი? მერე როგორ გამოეკეცი? ჩემო ნიკორა? როგორ გამხდარხა? ნიკორა, ჩემო ნიკორა? წამოიხლე ჯერ სახლში წავიდეთ, წამო ნიკორ, წამო. წამო ნიკორა, წამო. ჩვენი ძრო ხარ რომ დაგინახოს როგორ გაიხარდება? ბებო აღარ ახვას ნიკორ. გუშინ დავმართეთ. შენ ალბათ ნატყენი ხარ ბებოზე რომ გაკწიდა, მაგრამ თუ შეგიძლია აპატიე. შენ ხომ კეთილი ხარი ხარ. ნუ გეშინია ნიკორ, შენ თავს აღარავის გავატა. თუ კიდე მოვინე შენ წასაყვანად, თავის ფულს უკან მიუგდებ. ბებოს კი არ დაუხარჯნია ეს ფული. კივში ვიპოვნე შენახული. შენ ნუ გეშინია ჩემო ნიკორა? ვიმუშაოთ მე და შენ და ყველაფერი გვექნება.